გამარჯობა მაიკივარ. თქვენი შემოთავაზება სამსახურთან დაკავშირებით ისე ძალაშია. ეხ, დაცვის პოზიციაზე. ყველაფერზე თანახმავარ. 80-იანებში ბავშვების საყვარელი ადგილი იყო. Სამწუხაროდ წლებია უკვე დახურულია, თუმცა მფლობელები ამ ადგილს მაინც ვერ ელევიან. Სანამ მე ვიმუშავებ, შენ დაიძინე. გასაგებია. ხელი? Შენ უბრალოდ მოგიწევს. Მონიტორებს დააკვირდა. Კეთილი იყოს თქვენი მობრძანება დათუნია ფრედისთან, სადაც თქვენი ფანტაზიები რეალობად იქცევა. Კარგი. შენ ალბათ ახალი უნდა იყო. რა შემიძლია დაგეხმაროთ, ოფიცერო? ალბათ უკვე შეხვდი. ვის? მათ. ში ბავშვებმა გაუჩინარება დაიწყეს. პოლიცია მის ადგილი თავიდან ბოლომდე გადააბრუნა. არის ვინმე? მაგრამ მაინც ვერაფერს მიაგნო. მალევე ეს ადგილი დახურეს. თუ დაკარგული ბავშვების სულები რობოტებში ჩასახდნენ? ნუ გაგრძელებისთვის გმადლობ. უფრო ანიმატრონიკები არიან, მაგრამ... რა უნდა? რადა თავისიანი გახატონ. ები! Როგორ უნდა შევაჩერო? უკვე გვიანია. მაიკ! გაიქეცები! ანა! საით მივდივართ? ამაზე უარესებით მინახავს.